ანგარი შეაგებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან გქონდეთ პასუხები. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხს. პირდაპირი საუბარი ეკატერინესთან, მაესტროზე. საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკატერინესთან. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ამდენი დევნილი ყავს, სიღარიბის მაჩვენებელმა დაახლოებით 60%-ით დაიწია. ამ ხრივ ჩვენ კვლავ წარმოუდგენელი მაჩვენებელი გვაქვს, თუმცა გვაქვს დაუცველობის პრობლემა. ჩვენზე ძალიან მოქმედებს მსოფლიოს ეკონომიკური კრიზისი და ინფლაცია, მაგრამ არის რაღაც, რაც ჩვენ გვამოძრავებს. ის, რომ არსებობს ვიღაც, ვისაც ჯერა, რომ სწორ გზას ვადგავართ. ეს საქართველოს პრეზიდენტის სიტყვებია. სოციალური სააგენტოს მონაცემებით კი დღეისათვის სოციალური მომსახურების სააგენტოს უმწეოთა ბაზაში 1,077,294 ადამიანია. რაც 12,103 ადამიანით მეტია ვიდრე 2009 წელს და საქართველოს მოსახლეობის 40.5%-ში ადგენს. ვისი მონაცემებია სანდო და რა ელის მოსახლეობას მზარდი ინფლაციის პირობებში? ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემას გადაცემის მეორე ნაწილში ნოდარ ხადურთან ერთად შევეცდებით. მანამდე კი ლია მუხაშაურიასთან დევნილების თემაზე ვისაუბრებთ. პირდაპირ საუბარს ჩვენი სტუმარია ლია მუხაშაურია, გამარჯობათ, ქალბატონელია, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. უკვე რამდენიმე დღეა, რაც მიმდინარეობს დევნილთა საპროტესტო აქციები, თუმცა ამან ვერ შეაჩერა ხელისუფლება, რომელმაც მართალია რამოდენიმეჯერ გადადო მათი გამოსახლება, მაგრამ საბოლოოდ გამოსახლება მოხდა ძალიან სწრაფად რამდენიმე დღეში და საკმაოდ უცნაური მეთოდებით. თქვენი აზრით, რა მიაღებინა ხელისუფლებას აი ესეთი გადაწყვეტილება, რომ ესე დაჩქარებული წესით გამოესახლებინათ დევნილები თავიანთი საცხოვრებლებიდან? რამ განაპირობა ასეთი გადაწყვეტილება? მოგესალმებით. ის რა, მართლაც რთულია ამაზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ყოველგვარ ლოგიკას ცდილდება, რატომ უნდა ექცეოდეს საკუთარი ხელისუფლება საკუთარ მოქალაქებს, საკუთარ მოსახლეობას ასე, მით უფრო კანონის მოთხოვნათა დარღვევით და კონსტიტუციის სრული უგულებელყოფით. იცით რა, აი ახლა ამ დღეებში იყო საუბარი იმაზე, რომ გამოქვეყნა ამერიკელ ექსპერტთა შეფასებები მსოფლიოს თვალსაზრისით, სადაც ხელისუფლების ძალადობრივი პოლიტიკა არის გამოხატული და ჩვენ მოხდით სამწუხარო დამოუკიდებლობის დიახ სათავეში მეოთხე ადგილზე. რაც მე ვფიქრობ ნაწილობრივ პასუხს ცემს თქვენს კითხვას, რომ ხელისუფლებას უნდა ეს საზოგადოება დაარწმუნოს იმაში, რომ მისი ძალადობა, სახელმწიფოს ძალადობა გავა და ეს ძალადობა უშედეგოდ, მათთვის უშედეგოდ დასრულდება. მე ვფიქრობ მხოლოდ ამის გამოხატულება უნდა იყოს, იმიტომ რომ გამოსახლება შეიძლება წლის ნებისმიერ. მაგრამ რატომ უნდა აძლევდეს ხელს ბატონელია ხელისუფლებას, თუნდაც აი ამ რეიტინგის მიხედვით ასეთ არამომგებიან ადგილზე ყოფნა? იცით რა არის, ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობ, ჩვენ ვსაუბრობ დასავლური, ასე ვთქვათ, ცივილიზაციის სტანდარტების მიხედვით და იმ ლოგიკით, რომელიც დასავლურ სამყაროში არის დამკვიდრებული და ჩვენ ამ ლოგიკით ჩვენი ხელისუფლება არ მოქმედებს და ბუნებრივია მისი შეფასება ამ ლოგიკით შეუძლებელია. ალბათ მას უფრო მეტად აწყობს, რომ ის იყოს ტერორის და ავტორიტარული რული რეჟიმის განსახიერება და ეს დამშელი ღონისძიება მე მხოლოდ მას ასე დავარქმევდი და გადასახლება, ალბათ ეს უფრო სწორი ტერმინი ადამიანურად და არა პროფესიულად, შესაბამება იმ პოლიტიკას და იმ ნებასურვილს, რასაც ხელისუფლება ახორციელებს. თუმცა ქალბატონელია, დევნილთა მინისტრი ამტკიცებს, რომ მათ არ დაურღვევიათ კანონის მოთხოვნები. როგორ შეაფასებთ, როგორც იურისტი იმ ქმედებებს, რაც განხორციელდა დევნილთა მინისტრი? იცით რა, ანუ კონკრეტულად თუ შეგვიძლია ვთქვა, რა კანონები დაირღვა, რატომ დაირღვა? აი ეს ძალიან საინტერესოა, მეც ძალიან გაფაციცებით და ინტერესით ვადევნებ თვალყურს ნებისმიერ კომენტარს, რომელსაც ხელისუფლების წარმომადგენლები აკეთებენ აი ამ სრულიად შემზარავ მოვლენებთან დაკავშირებით და სხვა შორის არც ერთხელ არ მომისმენია კანონის რომელ დებულებას ან კონსტიტუციის რომელ მუხს ეყრდნობიან ეს ბატონები, როდესაც ცდილობენ საზოგადოება დაარწმუნონ, რომ ისინი სწორად იქცევიან. ის კი არა, უფრო მეტიც, მაგალითად წუხელ მე ვუსმენდი ბატონ კობასუბელიანს და შემექნა შთაბეჭდილება, რომ იმდენ
ძალიანად კარგ პირობებს უქმნიან ახალ ადგილებზე, რომ ეგევე მეც მივსულიყავი და მეთხოვა, რომ გამასახლონ იმ ადგილებში, სადაც მიყავთ ეს ადამიანები. მაგრამ იცით რა არის შეფასება ჩემი მხრიდან და ჩემი კოლეგების მხრიდან? დღესაც საუბრობდი ჩვენ ამას და ალბათ ამ დღეებში ხშირად ვიტყვით, არის ცალსახა, ეს არის უკანონო თავისი ფორმით და თავისი შინაარსით. აი, რომელ კანონებს ეწინააღმდეგება? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ საქართველოს კონსტიტუცია არის ის, რომელიც იცავს ადამიანთა პირად ცხოვრებას და ოჯახურ ცხოვრებას და ავალებს სახელმწიფოს პატივისცემას ადამიანთა ოჯახურ ცხოვრებას და გამოხატოს პატივისცემა. ის, რაც ამ ოჯახებს მოსწია ხელისუფლებამ გამოსახლების პროცესში, ასეთ პატივისცემად არანაირად არ შეიძლება არც ერთი ლოგიკით განისაზღვროს. გარდა ამისა, კონსტიტუციით ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს მის მთელ ტერიტორიაზე გვაქვს საკუთარი საცხოვრებელი ადგილის თავისუფლად არჩევის უფლება. ასეთი არჩევანი ამ დევნილი ოჯახებისთვის არავის მიუცია. მათ თუ შეესთავაზეს რამე და სხვა შორს ეს არაზრუს არ გაკეთებულა ოფიციალური წერილობითი ფორმით და რატომ უნდა ენდოს ადამიანის სიტყვიერ, ასე ვთქვათ, პირობას, ეს შეთავაზება ყოველთვის არის ერთადერთი და უალტერნატივო. ან იქ, ან მიბრძანდით თქვენ სადაც გნებავთ. ანუ თავისუფლად საცხოვრებელი ადგილის არჩევის ფუნდამენტური კონსტიტუციური უფლება ამ შემთხვევაში ირღვევა. გარდა ამისა, ირღვევა ამ ოჯახების შვილების განათლების უფლება, იმიტომ რომ ამ ოჯახებში ბევრია სკოლის მოსწავლე, რომელიც შუა სასწავლო წელს გაუგებარია, რომ სკოლაში მოხვდება, იქნება თუ არა იქ ადგილი, საბავშვო ბაღში იქნება თუ არა ადგილი, რომ მიიღონ ეს ბავშვი. უმაღლესი სასწავლებელი შესაძლოა არ არის იმ ქალაქში განთავსებული და ალბათ არ არის, სადაც გადაყავთ დევნილები. მაშინ რა უნდა ქნას სტუდენტმა დევნილმა? მაშინ ის უნდა ჩამოშორდეს ოჯახს და მის განთავსებაზე და მის დაბინავებაზე ნაბაზე ოჯახმა ცალკე უნდა იზრუნოს. ეს ყველაფერი ერთთავად უკავშირდება განათლების უფლებას, რომელიც ამ შემთხვევაში ირღვევა. ხომ შეიძლება და გამოსახლება მომხდარიყო ისეთ პერიოდში, როდესაც სწავლის პროცესი შეჩერებული, ან არის ხანგრძლივი არდადაგები, ან სასწავლო წელი დასრულდა. აი, ყველა ეს შესაძლებლობა იგნორირებულია, ამიტომ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ სრული იგნორირება ხდება და უპატივცემულობა საკუთარი კონსტიტუცია. აი, რაც შეეხება ფორმებს, დევნილთან მოპყრობის, ანუ გამოსახლების ფორმებს, იყო პოლიცია, ანუ იყო შეხლა შემოხლა, აი ამას როგორ შეაფასებთ? იცით რა, შეხლა შემოხლას რო თავი დავანებოთ, ერთი წუთი ჩავთვალოთ, რომ არანაირი შეხლა შემოხლა და უდიერი მოპყრობა არ ყოფილა. საერთოდ პოლიციის ძალით უნდა ხორციელდებოდეს? დასაშვებია ეს და არის ამის შესახებ დაუშვათ ნორმატიული დოკუმენტი, რომელიც იძულებით გამოსახლებას ავალებს შინაგან საქმეთა სამინისტროს და პოლიციას. მაგრამ სხვა საკითხი, დაცულია თუ არა ამ ნორმებით დადგენილი მოთხოვნები. ანუ გამოსახლების სუბიექტებს, ვინც იძულებით გამოსახლებას უნდა დაექვემდება, რომ აუცილებელია წინასწარ მიუვიდეთ გაფრთხილება. წერილობითი ფორმით და კანონი ძალიან დეტალურად ჩამოთვლის, რა უნდა იყოს იქ მითითებული. გარდა ამისა, რა პერიოდით ადრე უნდა მიიღონ გაფრთხილება? იცით რა, ეს უნდა იყოს გონივრულ ვადაში გაკეთებული და თუ ვიგულისხმებთ, რომ ეს არის ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტი, როგორც იურისტები ვამბობთ, მინიმუმ ერთი თვით ადრე უნდა გააფრთხილონ გამოსასახლებელი პირი. და გარდა იმისა, რომ აფრთხილებენ გამოსახლებაზე იმავე დოკუმენტით, მას უნდა განუმარტონ ამ აქტის გასაჩივრების უფლება და შესაძლებლობა. ესე იგი, ჩვენ გვაქვს მდგომარეობა, როდესაც ხელისუფლებას არ უნდა ამ უკიდურეს სიტუაციაში ჩავარდნილი ადამიანებისთვის სასამართლოში მიმართვის და გასაჩივრების უფლების რეალიზაციაც კი დატოვონ. მიუხედავად იმისა, რომ ახლა ჩვენ ყველანი ძალიან კარგად ვართ დარწმუნებული, ჩვენი სასამართლო რამდენად კანონიერად და მიუკერძებლად განიხილავს ამდავებს, ეს შესაძლებლობაც კი თეორიულიც ამ ადამიანებს არ მიეცათ. გარდა ამისა, თუმცა თქვენ ერთი სარჩელი გაქვთ შეტანილი, როგორც ჩემთვის ნობილია, საქალაქო სასამართლოში შეიტანეთ დემილთა გამოსახლების შეჩერების მოთხოვნა. ეს არ არის სარჩელი, ეს არის სარჩელის წინა უზრუნველყოფის ღონისძიების მოთხოვნა, რომელიც შესაძლებელია მოთხოვნილი იქნას, ანუ ერთ-ერთი სახე, მაგალითად ყველამ კარგად იცის ყადაღის დადება ქონებაზე, რომ ეს ქონება არ გასხვისდეს და დავის ბოლოს აზრი არ დაკარგო სასამართლოს გადაწყვეტლებამ მახსოვრების თვალსაზრისით. ერთ-ერთი ასეთი სახე უზრუნველყოფის ღონისძიების არის გარკვეული მოქმედების აკრძალვა და ამ აკრძალვაში ჩვენ ჩავდეთ სწორედ გამოსახლების შეჩერების დავალება ერთ-ერთ კონკრეტულ დევნილზე. დიახ, კონკრეტული ადამიანის მოხმარებლისთვის ვიტყვი, 2008 წლის სექტემბერში კანდელაკის ქუჩაზე სახელმწიფომ ორგანიზებულად შეასახლა, ანუ ის არ იყო იზოლებით შესული. დიახ.
და 20 იანვარს მიიღო მან გაფრთხილება გამოსახლების შესახებ. რა ხდება დღეს ამ სახლში? ამ ადამიანს, ეს ადამიანი კი რას გამოასახლეს, მინდა გითხრათ. სასამართლოს 24 საათის განმავლობაში უნდა გადაეწყვიტა საკითხი, დაევალებინა თუ არა შესაბამისი უწყებებისთვის მოქმედების აკრძალვა, ანუ შეჩერება. სასამართლომ ჩვენ დაგვიდგინა ხარვეზი და მოგცა 3 დღის ვადა ამასობაში ეს ადამიანი გამოასახლეს. თუმცა ეს ასე ვთქვათ, ტექნიკის საკითხი ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს ხარვეზი შევავსოთ, ეს არჩელი შევიტანოთ და ყველაფერი გავაკეთოთ, რაც კანონით არის შესაძლებელი. მაგრამ თავისთავად ეს ფაქტიც მრავლის მეტყველი, ანუ სასამართლომ არ მოისურვა კანონით დადგენილი ღონისძიების გამოყენება ერთადერთი პირის მიმართაც კი, რომ ამ ადამიანს ქონოდა შესაძლებლობა სასამართლო წესით ეჩივა და ედავა მისი გამოსახლების კანონიერებაზე. სად გაასახლეს ეს ადამიანი? ეს ადამიანი არ დათანხმდა, გადასულიყო იქ, სადაც უთხრეს, რომ წაიყვანდნენ და ის თავსაფარებს ეხლა ნათესავთან. ლტოლუთა და განსახლების სამინისტრო ქალბატონელი ამტკიცებს, რომ გამოსახლებულ დევნილებს არ ტოვებენ ქუჩაში, რომ მათ ნაწილს ყოველ შემთხვევაში უკვე აღებული აქვს კომპენსაცია, თუ არა აქვთ მაშინ მიიღებენ ისინი ამ კომპენსაციას, დანარჩენებს თავაზობენ ასევე ალტერნატიულ საცხოვრებლებს. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ დევნილის შესახებ? სად უნდა გაესახლებინათ? ეს ფოცხო ეწერში? იცით რა არის? ჩვენ ზუსტად არ ვიცით რა შეესთავაზეს, იმიტომ რომ ეს ადამიანი არ ახარ არის თბილისში, არის სადღაც რაიონში. ჩვენ ძალიან დიდი გაჭირვები დაუკავშირდით მას, მაგრამ ის რაც მას შეესთავაზეს, მან კატეგორიულად უარყო, უფრო მეცაც გეტყვით. ის ადამიანები, ვინც არ თანხმდებიან გადასვლას, მათ ფიზიკურად უშვებენ ქუჩაში, მათ ქონებას კი ათავსებენ მათგან გამოცალკევებით, ისე რომ არ ხდება ეგრეთ წოდებული მიღება-ჩაბარების აქტის შედგენა, ანუ რა ქონება, რა საოჯახო ნივთები და რა საგნები გამოიტანეს კონკრეტული ოჯახის საკუთრებიდან და ჩააბარეს საწყობს, ეს არ არის ცნობილი და მე როგორც ვიცი, არსებობს მერის რაღაც საწყობები, უზარმაზარი სივრცე, რომელიც სასიოს. ანუ არის შანსი, რომ ეს ქონება დაკარგო? ძალიან დიდი შანსია, რომ ესე იგი, თუ ვიღაცა მიაკითხავს, რომ მისი ქონება უნდა წაიღოს, იქ ადგილზე ვერ მოხერხდება გარჩევა, ან ეს ვინც მოითხოვს, ვერ დაამტკიცებს, რომ კონკრეტულად ეს საგნები ეკუთვნის მას და არა სხვა. ასე იგი, კიდევ ერთი, ანუ რასთან დაკავშირებით დაგისვით ეს შეკითხვა. იმ შემთხვევაში, თუ როგორც აი ამ კონკრეტულმა დევნილმა განაცხადა უარი, წასულიყო იქ, რასაც მას თავაზობდა სამინისტრო. ასეთ შემთხვევაში, თუ დევნილს არ აწყობს ის საცხოვრებელი, რასაც მას თავაზობენ, არის თუ არა სახელმწიფო ვალდებული, რომ შესთავაზოს კიდევ სხვა, ანუ სხვა შეთავაზება გაუკეთოს? არის ასეთი ვალდებულება? ანუ ჩვენი დასაბუთება იმ შესახებ, რომ ეს გამოსახლება უკანონოა, გულისხმობს სწორედ იმას, რომ თავისუფლად საცხოვრებელი ადგილის არჩევის კონსტიტუციური უფლება სამინისტრომ ვალდებულია შეასრულოს იმითი, რომ თუ ერთ შეთავაზებაზე ადამიანი კატეგორიული წინააღმდეგია, თუნდაც ორი მაინც შესთავაზოს და მაშინ რა თქმა უნდა სახელმწიფოს ექნება არგუმენტი, რომ შექმნილ ვითარებაში მას სხვა შესაძლებლობა, მეტი არჩევანის შესაძლებლობის შესთავაზება არ ქონდა. რომელი კანონით არის ეს რეგულირებული? ეს ყველაფერი არის დევნილთა და აი ეს არის კანონი, საქართველოს კანონი იძულებით გადაადგილებულ პირთა დევნილთა შესახებ, რომელიც მიღებულია საქართველოს პარლამენტის მიერ და რომელიც სწორედაც რომ ავალებს გარკვეულ და სწორედ კანონით განსაზღვრულ ვალდებულებებს სამინისტროს. ანუ ამ შემთხვევაში გამოდის, რომ სამინისტროა ყველაზე დიდი დამრღვევი იმ უფლებებისა, რომელიც კანონით აქვთ განსაზღვრული დევნილებს. მაგალითად, ეს არის კანონის, ეხლა მე წავიკითხავ ამას, რომ არ იყოს აქ რაიმე არასწორი ინტერპრეტაციები. ეს არის მეხუთე მუხლი. ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კანონის პირდაპირ დარღვევასთან გვაქვს ხომ საქმე? ეს არის კანონის პირდაპირი დარღვევა, გარდა იმისა, რომ ადამიანებს არ ეძლევა საშუალება ამ კანონის მიხედვით მოითხოვონ საკუთარი უფლებების დაცვა. პირდაპირ წერია, ეხმარებიან დროებით საცხოვრებელ ადგილზე დასაქმებაში მისი პროფესიისა და კვალიფიკაციის გათვალისწინებით. აი, როდესაც ბატონი მინისტრი საუბრობს იმაზე, რომ აქვთ უამრავი პროგრამა დასაქმების, აქვთ ბიზნესის წარმოების და მცირე სესხები. ამაზე უნდა მოგვიანებით, ხა ბატონელია. ასევე სამინისტროს წარმომადგენლები ამბობენ, რომ ის ნაწილი დევნილების, რომელთა გამოსახლება ამ დღეებში მიმდინარეობს, არის უკანონოდ შეჭრილი და რომ მათ აღმოაჩინეს სხვა ფართების. ყოველ შემთხვევაში ამას ირწმუნებოდა გუშინ პირველი არხის ეთერში კობასუბელიანი, რომელიც ჩვენთან შეხვედრაში არ მოდის სტუმრად არაფრით. თუ არის თქვენთვის ასეთი შემთხვევები ცნობილი, ანუ როდესაც დევნილი არის უკანონოდ შეჭრილი და ამასთანავე მას პარალელურად გააჩნია სხვა საცხოვრებელი, თუმცა ამ შეკითხვაზე პასუხს თქვენგან მივიღებ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროს.
ყურებთ პირდაპირ საუბარს ჩვენი სტუმარი ალია მუხაშავრია ქალბატონია გავიმეორებ შეკითხვას კობასუბელიანი ამტკიცებს რომ ამდენმე ხალხის ბევრია ისეთი ვისაც ასე ვთქვათ აქვს უკანონოდ არის შეჭრილი ერთი ამ პარტებში საიდანაც გამოასახლეს და გარდა ამისა სხვა საცხოვრებლებიც გააჩნია თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია მსგავს ფაქტებზე იცით რა ინფორმაცია ჯერ საერთოდ დიდი ბოდიში დავანაწევრებ მოდით ამ შეკითხვას მე მაინტერესებს რას ნიშნავს დევნილის შემთხვევაში უკანონოდ შეჭრილი აი ამის ქვეშ რას გულისხმობენ იცით რა რე ალბათ უნდა ვიკითხოთ როგორ უნდა ქონოდა ვთქვა თბილისში საცხოვრებელი. იცით რა, აი 96 წელს იყო შევარდნაძის განკარგულება, რომლითაც დევნილებს უფლება ჰქონდათ თავისუფალი სახელმწიფო შენობების ფართი დაეკავებინა. აი ამ დევნილებს ეძახიან დღეს უკანონოდ. დიახ, ეს არიან 90 ეს არის ერთი კატეგორია, მოდი ვთქვა, პირობითად, რომლებიც 96 წლიდან მოყოლებული ცხოვრობენ სადღაც. და ეს ადამიანები ამ წლების მანძილზე იქ არიან რეგისტრირებულნი, ანუ მათ აქვთ იქ რეგისტრაციის დოკუმენტები, მათ ნაწილობრივ უნაზღაურებდა სახელმწიფო შუქის, გაზის და სხვა სამეურნეო ხარჯებს და დოკუმენტურად ეს დასტურდება. ახლა მეორე კატეგორიის დევნილები ყავს, ვისაც 2008 წლის აგვისტოს შემდეგ დევნილობის გამო მოხდა გადაადგილება, ჩამოვიდა თბილისში. აი მაგალითად, ჩვენი კლიენტი, ვისი საქმეც ჩვენ გავასაჩივრეთ, ის მერიის ავტობუსებით მოიყვანეს იმ შენობაში, კანდელაკის 12-ში, სხვებთან ერთად ორგანიზებულად შეუშვეს შენობაში და უთხრეს, რომ თქვენ აქ იქნებით. ეს იქნება თქვენი საცხოვრებელი. ანუ ეს ადამიანი არსად არ შეჭრილა, თუმცა მე რა თქმა უნდა არ გამოურიცხავ, რომ არის სხვა კატეგორიაც ადამიანებისა, რომლებიც მაგალითად 96-ში კი დაიკავეს, მაგრამ 96-ის შემდეგ გამოხდა ხანი, ოჯახის სულადობა გაიზარდა, იმ მცირე ფარჩი ვეღარ ეტ ვიან და ამიტომ იძულებული გახდნენ რომ ასე ვთქვათ გამრავლებული ოჯახის წევრებს ეძებნათ ახალი თავისუფალი ადგილი და შესაძლოა შეიჭრნენ მაგრამ ეს ცალკე საკითხია მიუხედავად იმისა ისინი შეიჭრნენ თუ შეუჭრელნად ცხოვრობენ იმ ფარში სახელმწიფო შეჭრილი იყო სახელმწიფო გადაუწყვეტა ყველა შემთხვევაში სახელმწიფო ვალდებული იყო გაეფრთხილებინა კანონის მოთხოვნათა დაცვით დაუშვათ ვერ აიცდენდა ეს ადამიანი გამოსახლებას და ვერ აიცდენდა იმ ფართის დაკარგვის თუ იქიდან გამოსulis ვალდებულებას, ხო? ყველა შემთხვევაში კანონით დადგენილი გაფრთხილების ფორმა უნდა იყოს დაცული. ამ ადამიანს უნდა ქონდეს უფლება თავისი დავის წამოწებისა და დავის უფლება სასამართლოში და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა მოხდეს მისი გამოსახლება. უფრო მეტიც, ადამიანებს აქვთ უფლება ზამთარში, ყინვაში, ცუდ ამინში, როდესაც ოჯახში ყავთ მაგალითად ავადმყოფი, როცა ყავთ წვრილი შვილი, წოლიარე ადამიანი ყავთ, მათ აქვთ უფლება, რომ მოითხოვონ ცოტა ხნით გადავადებ ამის და მე მინდა გითხრათ, რომ მე კომუნისტების დროს დავიწყე საადვოკატო პრაქტიკა და მაშინ იყო ასეთი დაუწერელი კანონი. თუ წოლიარე ავადმყოფი ყავთ, ახლაც ბევრი ჩიო და ბევრი ოჯახი რომ იმიტომ რომ ეს ბავშვები ყავთ და ისინი სწორედ იმიტომ ასევე მოხუცები, რომლებიც დიახ, დიახ, ისინი სწორედ იმიტომ ეყრდნობოდნენ ამ არგუმენტს, ასე ვთქვათ, რომ მათ ახსოვთ ეს და ეს არსებობს გარკვეული ტრადიცია, ჩვეულებითი სამართალი ქვია ამას, როდესაც კომუნისტების დროსაც კი სახელმწიფო ასეთ ადამიანებს არასახლებდა. მაგრამ რაც შეეხება ისევ კობასუბელიანის არგუმენტს დაუბრუნდები იმის შესახებ, რომ ანუ დევნილთა დიდი ნაწილი იყო უკანონოდ შეჭრილი საცხოვრებლებს და მათ ალტერნატიული სხვა საცხოვრებლებიც გააჩნიათ. თქვენ თუ იცით ასეთი ფაქტების შესახებ? მე ვიცი, რომ არის ასეთი ფაქტები, ალბათ არის და მე ვერ უარყოფ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს. მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უმრავლესობა ასეთი? ამ გამოსახლებულ დევნილებს. მაშინ ბატონმა კობასუბელიანმა უნდა დაგვისაბუთოს და დაგვიდასტუროს რა რაოდენობის ადამიანები და ოჯახები არიან. მე ვნახე სია და თუ არ ვწდები 617 ოჯახია იქ ჩამოთვლილი და თუ ყველა ასეთია, მაშინ დაგვარწმუნონ ბატონო, რა პრობლემა გამოაქვეყნონ, საჯაროა ეს ინფორმაცია და უნდა იყოს, ნუ დაასახელებენ ვინაობას, მაგრამ მიუთითონ ოჯახები და სულადობრივი შემადგენლობა. მაგრამ თუ ალტერნატიული ფართი ქონდა ადამიანს, სადაც შეეძლო ცხოვრება, რატომ წავიდოდა ის ფოცხო ეწერში გაცილებით? ლებით უარეს პირობებში, აი ამას რა ლოგიკა აქვს, იმიტომ რომ ამას არანაირი ახსნა არ აქვს ბუნებრივია და არ შეიძლება ადამიანი დათანხმდეს, რომ მისი დგამი, ავეჯი და საოჯახო ნივთები აი ესე უპატრონოდ დარჩეს მისგან განცალკევებით, ისე რომ მას სიაცკე არ დარჩეს, რა ნივთები გაიტანეს იმ საცხოვრებელი ფართიდან და ამაზე დათანხმდეს, თუ ეს მისი უკიდურესი მდგომარეობა არ არის. ქალბატონია, რა შეიძლება კომპენსაციას, ანუ რომელსაც აძლევდნენ ან $10,000 ან კოტექსი ხომ ასე იყო, მაგრამ
მაგრამ რამდენად ამართლებს ეს 10000 დოლარი სიტყვას კომპენსაცია? კომპენსაცია რამდენად ცნობილია არის, ანუ მთელი იმ დანაკარგის კომპენსირება, რაც დაუშვა დევნილმა თავის პირველ საცხოვრებელში დაკარგა. ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ 10000 დოლარზე. რამდენად შეგვიძლია ამ 10000 დოლარს კომპენსაცია უწოდოთ? იცით რა არის, დაუშვათ პირობითად, რომ ეს შეიძლება კომპენსაცია დავარქვათ, თავშესაფრის სანაცვლო კომპენსაცია. ჩვენ როცა დავაზუსტეთ იურისტებმა, ასე დავაზუსტეთ, რომ ეს არის არა კომპენსაცია იმ ზარალისთვის, რაც ომმა მიაყენა ამ ოჯახებს და არა იმ ქონების სანაცვლო, რომელიც დარჩათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, არამედ თავშესაფრის სანაცვლო კომპენსაცია. და ეს თანხა 10000 დოლარის? ეს 10000-ი საიდან იქნა აღებული და როგორ იქნა დაანგარიშებული, ამისი გამოკვლევა მინდა გითხრათ, ჩვენ ვერ მოვახერხეთ. მაგალითად გეტყვით, რომ იგივე ქარელის რაიონში ამ კომპენსაციის თანხა შეადგენდა 15000 დოლარს და პროცედურა იყო ასეთი, რომ თვითონ დაზარალებული წერდა განცხადებას და ითხოვდა შემწეობას და მას აძლევდნენ. სხვა რაიმე დოკუმენტი, რომელიც აი ამ ქმედებას ან სახელმწიფოს მხრიდან, ან დაზარალებულის მხრიდან არეგულირებს, ჩვენ ვერ მივაკვლიეთ. მაგრამ ეს არ არის საინტერესო. საინტერესოა ის, რომ როდესაც სამინისტრო აცხადებს, რომ ამ ადამიანებს აქვთ კომპენსაცია მიღებული და ამიტომ უნდა გამოასახლონ, აქ გვაქვს სხვა შემთხვევა. კერძოდ რა? ესე იგი, შეიძლება ერთი ოჯახი არსებობდა, მაგრამ შემდეგ ეს ოჯახი გაიყო. განსაკუთრებით ხშირია ეს პროცესები სოფლად და კომლად გამოყოფა ძალიან მარტივად ხდება. თუ ოჯახი იყო დარეგისტრირებული, ერთი ოჯახი 2-3 კომლად, ისინი შემდეგ აქ სამინისტრომ გააერთიანა, ერთ კომლად და ერთ ოჯახად დაარეგისტრირა, მისცა ერთი ოჯახისთვის განკუთვნილი კომპენსაცია და სხვები, ანუ მაგალითად ჩვენ შემთხვევაში იმ ჩვენი კლიენტის საქმეში არის ასე: ეს მამაკაცი განქორწინებულია თავის მეუღლესთან. მეუღლესთან დარჩა ერთი შვილი, მასთან დარჩა მეორე. ისინი ჯერ კიდევ სოფელ ერედში იყვნენ დარეგისტრირებული ცალცალკე კომლად და ცხოვრობდნენ ნამდვილად განცალკევებით. ჰქონდათ ცალცალკე სახლები, მაგრამ მეუღლე მისმა მიიღო კომპენსაცია და ამან არ მიიღო. და ჩვენ მისი სახელით დავთ ამ კომპენსაციის საკითხს სასამართლოში. ვიდრე სასამართლოს ეს საკითხი გადაუწყვეტია, სამინისტრომ ჩათვალა, რომ რაკი მისმა მეუღლე მიიღო კომპენსაცია, მასაც მიღებული აქვს და ამიტომ ის გამოასახლეს. საერთოდ რამდენად სამართლიანია საუბარი 10000 დოლარზე 2 წლის წინას და დღესაც, როდესაც სრულიად შეცვლილია, ასე ვთქვათ. მე თქვენ გარწმუნდით, ფულის ფასი და არის ინფლაცია. ეგ სხვა საკითხია, მე მინდა აი ცალსახად გითხრათ და მე ამაზე დღეს დავაზუსტე თავად დევნილებთან, არავის კომპენსაცია არ მიუღია. არავის არავის კომპენსაცია არ მიუღია და მე პასუხს ვაგებ ამ სიტყვებზე, იმიტომ რომ მეც მაინტერესებდა, რომ როდესაც ალაპარაკდა სამინისტრო, რომ კომპენსაცია მიღებული ხალხი კვლავ რჩება ამ კომპაქტურ ცენტრებში და უნდა გამოასახლონ, აღმოჩნდა, რომ არავის ეს თანხა ეხლა არ მიუღია. არც იმ ადამიანებს, ვინც უკვე გამოასახლეს? არა, ესე იგი აგვისტოს პერიოდში გამოსახლების. არა, აი ამ ბოლო. არა, არა. ესე იგი გამოსახლების ის პროცედურა, რომელიც სამინისტროს აქვს და რომლითაც ის ხელმძღვანელობს და იმოწმებს სხვათაშორისო საერთაშორისო ორგანიზაციებთან ეს შეთანხმებულია, აი პროცედურით, რომელიც სხვათაშორისო კანონისმიერი აქტი და საკანონმდებლო ძალის მქონე დოკუმენტი არ გახლავთ, იმ აქტითაც, რომელიც მას ასე ვთქვათ სავალდებულოდ მიაჩნია, სავალდებულო არის ჯერ კომპენსაციის გადახდა, ერთი თვის განმავლობაში თუ ეს ოჯახი არ დატოვებს ფარს, გაფრთხილება იქ გაწერილი წერილობითი წესით და დადგენილი ასე ვთქვათ პროცედურით და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა მოხდეს გამოსახლება. ანუ ერთი თვის წინ არც ერთ დევნილს ეს თანხა არ მიუღია, თორემ არანაირი პრობლემა არ აქვს მინისტრს და სამინისტროს, ეს ყველაფერი დადოს დოკუმენტურად და დაგვარწმუნოს, რომ მართალია. ისეთი პრეცედენტი თუ არსებობს, ხალ ბატონოლია, როდესაც დევნილს სრულად აუნაზღაურეს დანაკარგი, სრულად აუნაზღაურეს ზარალი? არა, სამწუხაროდ ჩვენ რამდენიმე საქმე უკვე წავაგეთ, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ წამოვიწყეთ ეს საქმეები ჩვენ სასამართლოში, არა იმიტომ რომ იმედი ქონდა აქ მოგების, არამედ იმიტომ რომ სტრასბურგს მივმართავდით, ასე რომ ჩვენ გავაგრძელეთ, რა თქმა უნდა, და გავასაჩუროთ უკვე სტრასბურგის სასამართლოში, მაგრამ ის, რომ მათ ყველა ის ზიანი, რაც მიადგა თომის შედეგად, ჩვენი კანონმდებლობით, ჩვენმა ხელისუფლებამ სრულად უნდა აუნაზღაუროს, ეს ცალსახად არის გაწერილი.
ეხლა შეიძლება იმას თუ სად გადაყავთ დევნილების საცხოვრებლად, რას თავაზობს მათ სახელმწიფო. სახალხო დამცველი, რომელმაც განახორციელა სხვა შორის დევნილთათვის შეთავაზებული ალტერნატიული ფართების მონიტორინგი, თავის განცხადებაში აღნიშნავს, რომ ობიექტები დაშორებულია ადმინისტრაციული ცენტრებისგან იმ კომპაქტური ჩასახლების ადგილებში, სადაც დევნილები გადაყავთ. არ არის განვითარებული შესაბამისი ინფრასტრუქტურა, პრობლემაა მედიკამენტები, სკოლები და ასე შემდეგ. შეგვიძლია ასეთ შემთხვევაში ვთქვათ, რომ ადეკვატურ საცხოვრებელ პირობებს თავაზობენ დევნილებს? რატომას მოითხოვს კანონი? რა თქმა უნდა, არა, კანონი მოითხოვს, რომ საცხოვრებელი პირობები არ გაუარესდეს. ეხლა საცხოვრებელი პირობები არ გაუარესდეს, არ გულისხმობს მხოლოდ ფართს და კედლების მდგომარეობას, ან მაგალითად ყოფით იქ მომარაგებას წყლით გაზ, თუმცა როგორც გაირკვა არც ეს არ ყოფილა უკეთესი ვიდრე ქონდათ, მაგრამ საყოფაცხოვრებო პირობები გულისხმობს მისაწვდომობას სამუშაო ადგილზე, სასწავლო დაწესებულებაში, მაღაზიებთან, საფოსტო დაწესებულებაში, ანუ გარე ინფრასტრუქტურას, რა თქმა უნდა. და თუ ეს არ არის, ეხა იცით რა, დღეს ჩვენ ხუმრობდით, რომ მაგალითად მე ვცხოვრობ 10 კვადრატულ მეტრ ბინაში და ძალიან ცუდი პირობები მაქვს. თუ მე სანაცვლოდ გადამიყვანენ 20 კვადრატულ საკანში, სადაც მექნება იტალიური მეტლახი და მექნება ფრანგული კაფელი და ფანტასტიკური აღჭურვილობა, ეს ნიშნავს, რომ ჩემი საყოფაცხოვრებო პირობები გაუმჯობეს და რა თქმა უნდა, თუმცა ამას არ არის ქაბატონილია საუბარი, რადგან უკვე არაერთი ფაქტი არსებობს, იქ ძალიან ბევრი ადამიანი იყო ჩასული და თავის თვალით ნახა, რომ ფოცხო ეწერში მაგალითად ბუნებრივი პირობებისგან ძალიან დაზიანებულია უკვე ის საცხოვრებლებიც. და საერთოდ საცხოვრებელი პირობებისთვის შეუფერებელია. არამხოლოდ გარე, არამედ მე უკვე გულისხმობ იმ რემონტს, რომელთან ძალიან ამაყობდა სამინისტროების მანძილზე. ისევე როგორც ბაკურციხეში იყვნენ ეს დევნილთა წარმომადგენლები, ვისაც მე დღეს ვესაუბრე, მათ პირადად დაათვალიერეს და დარწმუნდნენ, რომ იქ ნამდვილად არ არის საცხოვრებლად ვარგისი პირობები. დღეს კიდევ ერთი საპროტესტო აქცია გაიმართა, სადაც სამოქალაქო მოძრაობის წარმომადგენლებმა გადაწყვიტეს, რომ საქალაქო სასამართლოში შეიტანონ სარჩელი და თუ აქ არის ნება შესაბამისი რეაგირება უკვე მიმართონ სტრასბურგს. რა პერსპექტივა აქვს თქვენი აზრით, აი გამოსახლებული დევნილების საქმეებს სტრასბურგში? იცით რა, ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არ წავალთ ასე შორს და ასეთი ხანგრძლივი საპროცესო საქმის მოსაგება თუ არ ვიქნებით დარწმუნებული. და რა თქმა უნდა დარწმუნებულად, რომ ამ საქმეების მოგება შესაძლებელია. სხვათა შორის უკვე არის ნაწილობრივ ევროსასამართლოს გადაწყვეტილებაში ასახული ეს მომენტი, რა ვალდებულებები ეკისრებოდა სახელმწიფოს დევნილის საყოფაცხოვრებო პირობებთან დაკავშირებით და მან ეს დაარღვია და ეს აისახა იმ გადაწყვეტილებაში. და რა თქმა უნდა შეიძლება ამ პრეცედენტის განვითარება, მაგრამ ეს არ შველის ვითარებას, რომ ეს ადამიანები დღეს არიან უკიდურეს მდგომარეობაში და კარგახანს მოუწევთ ამ აუტანელი პირობების გაძლება. და აი რა შეიძლება საერთაშორისო ორგანიზაციების ჩარევას. ცნობილია ის, რომ ევროკავშირის წარმომადგენლები არ შეუშვეს, ანუ არ დაასწრეს გამოსახლების პროცესს. თუმცა სხვა შორის ოპოზიციონერების ერთი ნაწილი აცხადებს, რომ მათ ძალიან დიდი იმედი ჰქონდათ და გარანტიაც კი ჰქონდათ კონკრეტული საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, რომ გამოსახლება არ განხორციელდებოდა. გამოსახლება განხორციელდა და იქ არ შეუშვეს საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. თქვენ თუ მიმართეთ რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციას გამოსახლების პროცესის განხორციელების შემდეგ და თუ შეიძლება გქონდეს მათი ზეგავლენის იმედი ამ შემთხვევაში ხელისუფლებაზე? იცით რა, იმდენად სპონტანურად განვითარდა მოვლენები, რომ ჩვენ მოვასწარეთ ხოლმე წინასწარი საუბრები და შეხვედრები და ჩვენ გეგმავთ ძალიან სერიოზულად გაუწიოთ კოორდინაციას სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს. აი ხვალ გვექნება ძალიან სერიოზული შეხვედრა, რომ დავგეგმოთ ჩვენი ურთიერთობა და დამოკიდებულება და სხვადასხვა უწყებებთან და ორგანიზაციებთან, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან. თუმცა ისინი რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, მონიტორინგს ახორციელებენ, მიუხედავად იმისა, რამდენად უშვებენ შიგნით ან არ უშვებენ, მაგრამ ჩვენ ძალიან გვინდა და მათ მივაწოდოთ ჩვენი დამოუკიდებელი სამართლებრივი ანალიზი და დასკვნა. რა შეცვლის ეს თქვენი აზრით? ანუ პრინციპში დევნილთა უმეტესი ნაწილი უკვე გამოსახლებული და გადასახლებულია, ნაწილი მათგანი საერთოდ ბედისანაბარაა დატოვებული. რას შეცვლის ამ შემთხვევაში საერთაშორისო ორგანიზაციების ზეგავლენა თქვენი აზრით? იცით რა არის, თუ შეცვლის საერთოდ ამას? სამწუხაროდ ცალკარში გვიწევს თამაში, იმიტომ რომ მაგალითად ყველასაც ხელმისაწვდომი მედია საშუალებები აჩვენებენ მხოლოდ ცალმხარეს მოსაუბრე და ძალიან დამაჯერებელი ბრჭყალებში არგუმენტებით აღჭურვილ ხელისუფლების წარმომადგენლებს და მათ ოპონენტებს არ უთმობენ ეთერს და სივრცეს, ხომ? ასევე საჭირო არის ალტერნატიული განსხვავებული
პოზიციების გამოკვეთა და მათი წერილობით დადება. Მე გარწმუნებთ, რომ სამართლებრივი არგუმენტაციით აღჭურვილი დასკვნები, სამართლებრივი დასკვნები, რომელიც იქნება იგივე მათთვის ხელმისაწვდომ ინგლისურ ენაზე, გაცილებით უფრო მნიშვნელოვან ცვლილებას შეიტანს მათ დამოკიდებულებაში, ვიდრე ეს დღეს არის. იმიტომ რომ ისე გამოდის, თუ მედიას გადავავლებთ თვალს, განსაკუთრებით იმ მედიას, რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს უფრო ხელმისაწვდომი ამ თვალსაზრისით. თითქოს არავინ ოპონირებას არ უწევს, მხოლოდ ერთი მუჭა დევნილები აპროტესტებენ, ხო? საჭიროა გაცილებით უფრო სერიოზული არგუმენტაციის დადება, განსაკუთრებით სამართლებრივ. ანუ მიგაშიეთ, რომ მედია შეიძლება ჰქონდეს გადამწყვეტი როლი ამ საქმეში. მხოლოდ მედიას და გარდა ამისა, არასამთავრობო სექტორმა უნდა გააკეთოს კოორდინირებულად, ორგანიზებულად მოქმედება. გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ სასამართლოში გასაჩივრებული, რაც შეიძლება დიდი რაოდენობის საქმეებიც თავის წვლილს შეიტანენ ამ გადაწყვეტილებაში. დიდი მადლობა. თქვენ მადლობთ. ჩვენი სტუმარი იყო ლია მუხაშავრია, გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ნოდარ ხადურთან ერთად დავბრუნდებით. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ნოდარ ხადური, ბატონო ნოდარ, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. სალამშობლოს. მიხელ სააკაშვილი საუბრობს იმის შესახებ, რომ სიგარების მაჩვენებელი ქვეყანაში შემცირდა 60%-ით. თუმცა სოციალური სააგენტოს მონაცემებით უმწეოთა ბაზაში დღეს რეგისტრირებულია საქართველოს მოსახლეობის 40.5%. რომელ მონაცემს ვენდოთ? საკმაოდ საინტერესო და მძიმე კითხვა. საქართველოში სიგარები ოფიციალურად ითვლება არა აბსოლუტური სიდიდიდან, არამედ შეფარდებითი სიდიდიდან. ეს არის ცოტა ტერმინსაც გავურევ, მედიანური მოხმარების 40-60%. ანუ საშუალო მოხმარების. ხო, საშუალო მოხმარების, ან 40-60%-დან შესაბამისად თავისთავად ხდება ბოლო წლებში ამ ფარდობით მონაცემთან შედარებით საქართველოში მოხმარება გაზრდილია შესაბამისად სიგარების მაჩვენებელი უნდა შემცირებული იყოს, თუმცა თქვენ თავად ბრძანეთ, რომ საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი თავს უკიდურესად ყატაკად და ღარიბად თვლის და ის იძულებულია ძალიან დაბალი შემწეობის მისაღებად მიაკითხოს სახელმწიფო შესაბამის ორგანოებს. როგორია ინფლაციის მაჩვენებელი დღეს ქვეყანაში? თქვენი ინფორმაცია. ხო, მე ხელისუფლება საუბრობს დაახლოებით 12%-დან მიახლოებულ ინფლაციაზე. მოგახსენებთ, სამწუხაროდ ჩვენ სხვა წყარო არ აქვს გარდა ოფიციალური სტატისტიკური ინფორმაციისა. 2011 წლის პირველ თვეში ჯერჯერობით ინფლაცია გამოქვეყნებული არ არის. 2010 წლის განმავლობაში ოფიციალურმა ინფლაციამ დაახლოებით 11.2% შეადგინა. თუმცა რაც ყველაზე სამწუხაროა და შემაშფოთებელია, იმავე ოფიციალური სტატისტიკის შესაბამისად, იმავე პერიოდში სასურსათო საქონელი დაახლოებით 22-23%-ით გაძვირდა. ალბათ ყველაზე საინტერესო ის არის და უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს ამაზე საუბარი, თუ რა შეიძლება იყოს ინფლაციის გამომწვევი მიზეზი და მიზეზები. პრეზიდენტის და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები ძირითადად გლობალურ მიზეზებს ასახელებენ. მაგალითად, გიორგი ქადაგიძე, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამბობს: მე ვიქნებოდი ყველაზე ბედნიერი ადამიანი ჩემს გადაწყვეტილებაზე, რომ იყოს დამოკიდებული ხორბლის ფასი ნიუ-იორკის ბირჟაზე, მაგრამ ჩვენი ინფლაციის 90% გამოწვეულია გარე ფაქტორებით. ეთანხმებით თუ არა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს? სხვა შორის, ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა შენ პირველი არხის ეთერში განაცხადა, რომ კარტოფილია ინფლაციის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. თუმცა აქვე დავამატებ, რომ ევროსტატის ინფორმაციით ფასების მატებამ ევროკავშირში შეადგინა 1.8%, ჩვენთან კი თქვენი თქმის არ იყოს 23.1%. ანუ შედარებისთვის, როდესაც გლობალურ მიზეზებზე ვსაუბრობთ. მოდით ჩვენ ობიექტურები ვიყოთ და ვთქვათ, რომ საქართველოში ფასების დონეზე მოქმედებს როგორც გარე, ისე შიდა ფაქტორები. მაგრამ რა პროცენტით რა მოქმედებს? ეს ძალიან რთულია ამისი. 90%-ით საერთაშორისო მიზეზებს ასახელებს ეროვნული ბანკი. ძალიან რთულია ამისი ზუსტად გაანგარიშება, რომ ეს 90% იყო თუ 99% საერთაშორისო ფაქტორების ზეგავლენა. თავარი მიზეზები არ შეიძლება ჩვენ ძალიან ცალსახად ვთქვათ, რომ აი საქართველოს ფასები იზრდება მხოლოდ იმის გამო, რომ დაუშვათ სოფლიო ბაზარზე ფასები იზრდება. მართლაც იზრდება სოფლიო ბაზარზე ფასები. თუმცა ევროპულ ბაზარზე 1.8%-ით იზრდება და ჩვენთან 23%-ით. ძალიან სამწუხარო ის არის, რომ როგორც ჩანს ჩვენი პოლიტიკა და განსაკუთრებით ეს ეხება აგვისტოს შემდგომ
პოლიტიკას. Მე ვიტყვი რომ აგვისტოს შემდეგ, როცა გამოჩნდა ინფლაციის მაღალი რისკი და მაღალი საფრთხე, ეროვნულმა ბანკმა ნამდვილად დაიწყო შემაკავებელი მონეტარული პოლიტიკის განხორციელება, რაც ბევრ ამაში გამოიხატა, გაიზარდა საპროცენტო განაკვეთი, გაცვლით კურსთან მიმართებაში იყო ცვლილება ისეთი, რომელსაც იმპორტირებული საქონლის ფასები უნდა შეემცირებინა და ასე შემდეგ. ამავე დროს 2009 წლის მონაცემებით საქართველოს ბევრად უკეთესი მაჩვენებელი ჰქონდა ინფლაციის თვალსაზრისით ვიდრე დანარჩენ პოსტსაბჭოთა ქვეყნებს. 2000 იყო უფრო ნაკლები ვიდრე 3% ბელორუსში ან 3% დაფიქსირდა საქართველოსში მაშინ ინფლაცია სამხმარებლო ფასების მიხედვით და -3% დაფიქსირდა დეფლაცია საქართველოსში მთლიანი შიდა პროდუქტის დეფლატორის მიხედვით. ესეც საკმაოდ საინტერესო მონაცემებია. მაგრამ რა შეეხება, ესე იგი, სექტემბრიდან უკვე აშკარა გახდა, რომ საქართველოში ინფლაციის ფასების ზრდა იქნებოდა, ეს უპირველეს ყოვლისა, ну, სასურსათო საქონელს შეეხება. სამწუხაროდ, ჩვენი მთავარი მომწოდებელი აღმოჩნდა ძალიან ძიმე დღეში, ამ შემთხვევაში რუსეთზე საუბარი. ძალიან გასაკვირია, რომ ჩვენი მეწარმეები ბოლომდე რუსეთზე იყვნენ დამოკიდებული 2008 წლის მოვლენების შემდეგ, ომის შემდეგ ჩვენი ხორბლის ძირითადი მომწოდებელი ისე რუსეთი რჩებოდა. მაგრამ ანალოგიური სიტუაცია იყო, ხა ხანძრები არ ყოფილა უკრაინაშიც, შეიზღუდა და ასე შემდეგ. მაგრამ მეორეს მხრივ, საქართველოსში ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი არის დეფიციტური, დეფიციტური ბიუჯეტი ნებისმიერ შემთხვევაში ნიშნავს ინფლაციას. დიახ. ამდენად, როდესაც ჩვენ ანტი ანუ მაინც მოდით უფრო რომ დავკონკრეტოთ. კი ბატონო. რაზია დამოკიდებული ჩვენი ინფლაციის მეტი წილი? საერთაშორისო პროცესებზე თუ შიდა პროცესებზე? ძალიან კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან რთულია კონკრეტულ გამოვყოთ რომელი. მე ვფიქრობ, რომ ერთი მეორისაგან დიდად არ განსხვავდებიან და ანუ 50-50-ზე. ძალიან რთულია ახლა ესე ვთქვა 50-50-ზე ან 60-40-ზე, მაგრამ მაშინ შეიძლება კითხვა, რატომ არ აისახება ანალოგიურად, თქვა ეს გლობალური ინფლაციური პროცესები სხვა ქვეყნებში? ანუ გარდა იმ ციფრისა, რაც წეგან მოგიყვანეთ. რამდენიმე ქვეყანას, ანუ მსგავს ქვეყნებს ჩამოთვლი, მაგალითად სომხეთში არის 6.7% ინფლაცია, თუმცა გუშინ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ამტკიცებდა, რომ ეს არის 9%, მაგრამ დღეს გადავამოწმე ეს მონაცემი და არა, არის 6.7%-ია სომხეთში, რაც ამ ტიპის ქვეყნისთვის სხვათაშორის ჯანსაღი ინფლაცია თითქმის. აზერბაიჯანში არის 4.7%, უკრაინაში არის 9%, 7%-ია მოლდოვაში და მხოლოდ ერთადერთ ქვეყანაში, ანუ ბელორუსში არის ჩვენ მსგავსად 12%-იანი ინფლაცია. ეს არის თუ არა იმის მაჩვენებელი, რომ გლობალური პროცესები სხვადასხვანაირად აისახება სხვადასხვა ქვეყნებზე? თუ საუბრობთ იმაზე, რომ ანუ ჩვენი ქვეყანა უარყოფითი სალდო აქვს და არის უფრო მეტად იმპორტზე დამოკიდებული, ანუ ისევ სომხეთის მაგალითს მოვიყვან, რომელსაც ასევე ანალოგიური მსგავსი მდგომარეობა აქვს საქართველოსი. აბსოლუტურად გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია ის, რომ ჩვენ ახლა ამ წუთას ჩვენ გავართ ესეთი გადატანითი მნიშვნელობით ხანძრის წინაშე და ჩვენ ყოველთვის გვიწევს ამ მეხანძრის პოზიციიდან საუბარი. ახლა ფასები იზრდება და რა ვუშველოთ. არა და საკმაოდ სერიოზული თემა, როგორ მივედით ამ ხანძრამდე, ანუ რა. ხო, სწორედ ეს არის ყველაზე საინტერესო. რატოა რომ საქართველოში დაუშვათ სოფლის მეურნეობა უძლურია უზრუნველყოს ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოება. ან მისი რაღაცა ძირითადი ნაწილი მაინც, ანუ ის პროდუქცია მაინც, რომლის მოყვანაც ქვეყანაში შესაძლებელია, მაშინ როცა დაუმუშავებელია სახნავსათესი სავარგულები და ასე შემდეგ. ანუ პრობლემა დღეს გამოჩნდა. ეს არის აისბერგის წვერი, რომელიც გამოჩნდა ფასების ზრდა სოფლიო ბაზრებზე, რომელმაც გამოიწვია საქართველოსი შესაბამისი ფასების და ამას დაემატა, მე უკვე ვთქვი, პოლიტიკაში არაადეკვატური ნაბიჯები. მაგრამ მეორეს მხრივ და რაც უფრო მნიშვნელოვანია, ეს არის, რომ ქვეყანას არ გააჩნია სასურსათო უსაფრთხოების კონცეფცია. ჩვენ არ ვიცით, რა საფრთხეების წინაშე ვდგავართ ხოლმე. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილში. თუ ჩვენ მოახერხეთ და გადავწყვიტეთ ენერგეტიკული უსაფრთხოების პრობლემა და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იყო და გადავწყვიტეთ, ჩვენ პრაქტიკულად ამ პერიოდის განმავლობაში არაფერი გაგვიკეთებია სასურსათო უსაფრთხოების თვალსაზრისით. ეს ძალიან რთული თემა, რატომ ვერ გეტყვით? პოლიტიკური ნება ამის მიზეზი, არასწორი გათვლები თუ რა? შესაძლებელია ხელისუფლების ის შტო, ის დაწესებულებები, რომლებიც ვალდებულნი იყვნენ ეფიქრათ იმაზე, რომ ერთხელაც შეიძლება გარეგანი შოკები იყოს ისეთი, რომ ესაც საქართველოს ვერ გაუმკლავდება,
და მართლა საქართველოს მცირე ეკონომიკა და მას არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ბატონ ქადაგიძეს დავე სესხები ზეგავლენა მოახდინოს ნიუ-იორკის ან ლონდონის ბირჟაზე ხორბლის ან ნავთობის ფასებზე და ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვართ დამოკიდებულები ამ ფასებზე, მაგრამ თუკი ნავთობის შემთხვევაში საქართველო მართლა მთლიანად გარებაზარზეა დამოკიდებული სასოფლო. თუმცა ნავთობთან დაკავშირებითაც ხშირად არის, რომ სოფლიო ბირჟებზე დაბლა იწევს ნავთობის ფასი და ჩვენთან პირიქით ძვირდება. არაერთხელ ყოფილა ასეთ შემთხვევაში. ამ შემთხვევაშიც კიდევ ერთ პრობლემასთან გვაქვს საქმე, რომ ამ შემთხვევაში კარტელურ შეთანხმებასთან. აი ზუსტად აქეთ მივდივარ, რომ ხშირ შემთხვევაში საქართველოსში იმპორტიორი კომპანიები, ეს არ ეხება მხოლოდ ნავთობს, ეხება მათ შორის სასურსათო საქონელს, მათ შორის აი ყველაზე ახლა ესეთი აჟიოტაჟია შაქარზე, ხორბალზე, ფქვილზე და ასე შემდეგ. სადაც აი დღესაც კი როაზეც დღესაც კი მოიმატა ფასმა. სერიოზული დასაბუთებული ეჭვი შეიძლება არსებობდეს იმასთან დაკავშირებით, რომ კომპანიები, რომლებიც ახორციელებენ ამ პროდუქციის იმპორტს ქვეყანაში, მათ გააჩნიათ საბაზრო ძალაუფლება, ანუ მათ შეუძლიათ ყველა ხარჯი, რომელიც უკვე გაწიეს და სავარაუდო ხარჯი, რომელიც შეიძლება გამოწეული იყოს სოფლიო ბაზრებზე მომავალში მოსალოდნელი ფასების ზრდით ან ლარის გაცვლითი კურსის ცვალებადობით მთლიანად წინასწარ თადარიგი დაიჭირონ და გადააკისრონ მომხმარებელს. ანუ ჩვენ გვაქვს იმ შემთხვევასთან საქმე, როდესაც მიმწოდებელი აწესებს ფასს. ანუ და ის არ განისაზღვრება მოთხოვნით, როგორც უნდა მოხდეს წესით. ხო, როგორც წესი ფასები განისაზღვრება მოთხოვნისა და მიწოდების თანაფარდობით. ამ შემთხვევაში მომხმარებლები ძალიან ბევრნი ვართ, ხოლო მიმწოდებელი როცა ცოტა, მას შესაძლებლობა აქვს გვიკარნახოს თავისი ფასი. კარგით, მაშინ ახლა ვილაპარაკოთ იმის მიზეზე, თუ რატომ არის მიმწოდებელი ცოტა. ანუ აი ამის მიზეზი რაშია? ამასაც რამდენიმე ასე ვთქვათ, მიზეზი გააჩნია. ასეთ შემთხვევაში საუბრობენ მონოპოლიებზე და ოლიგოპოლიებზე. აი ეს რაზეა დამოკიდებული. ხო, ნუ პირველი ეს არის. რატომ არ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ბჭალებში ლიბერალური ბაზარი, სინამდვილეში ლიბერალური? ეს ხომ მაგას ნიშნავს, როდესაც არ არის ქვეყანაში რეალურად კონკურენცია. როდესაც ჩვენ საუბრობთ ხოლმე ევროკავშირთან თანამშრომლობაზე, მუდმივად დგას ევროკავშირის მხრიდან რამდენიმე საკითხი, რომ აი თუ თქვენ გინდათ, რომ ჩვენთან უფრო ახლო ურთიერთობა გქონდეთ, დაუახლოვდეთ ჩვენს ბაზრებს, თქვენი ეკონომიკური სისტემა უნდა იყოს დაახლოებით ისეთი, როგორიც არის ჩვენთან. და ამაში იგულისხმება ის, რომ ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა და ანტიმონოპოლიური ორგანო უნდა არსებობდეს ქვეყანაში, ორგანო, რომელიც დააკვირდებოდა ბაზარს და მიიღებდა არსებული ინფორმაციის ანალიზის მეშვეობით მიიღებდა გადაწყვეტილებებს ან სასამართლოს, ან რომ ზოგიერთი კომპანიას აუკრძალოს ან შეუშალოს ხელი მისი მდგომარეობა გამოიყენოს ბოროტა. ნუ ეს ითვლება საქართველოში ლიბერალიზაციის მიღწევად, რომ ეს ტი სტრუქტურა საქართველოში არ არსებობს, ანუ ეს არის სიგნალი მთელი მსოფლიოს ინვესტორებისათვის, რომ აი რა კარგია საქართველოში, ჩვენ არ ვზღუდავთ მონოპოლიების საქმიანობას, მონოპოლია თუ ღებულობს მაღალ მოგებას, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ჩამოდით აქ, გაუწიეთ კონკურენცია იმ მონოპოლისტს და თავისით სიტუაცია დარეგულირდებათ. თეორიულ სახელმძღვანელებში ეს მართლაც არის. მაგრამ პრაქტიკულად როგორ ხდება? პრაქტიკულად საქართველოს იმდენად ცირე ბაზარია, იმდენად ცირეა საქართველოს ეკონომიკაში, რომ როდესაც ბაზარზე უკვე ერთ ან ორ კომპანიას განაწილებული აქვს თავისი ნიშა, იქ მესამე კომპანია რომ შემოვიდეს, მისთვის ძალიან მაღალია რისკი კაპიტალდაბანდებისა, იმიტომ რომ მან არიცის ამ მოახერხებს თუ არა ის და უშოთ ამ ორი კომპანიის წინააღმდეგ ბრძოლას, ან და უშოთ თუ სახელმწიფო არ უშლის ხელს და მართლაც არ უშლის სახელმწიფო დღეს ხელს და პირიქით არანაირი ნებართვებული ლიცენზიები პრაქტიკულად მინიმუმამდეა დაყვანილი და ამ თვალსაზრისით თქვენ იცით რომ ჩვენ ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ვართ, მაგრამ არც ისეთი ორგანო არსებობს, რომელიც ხელს შეუშლის არსებულ კომპანიებს, რომ მან არ შეუშალონ ხელი ახალი კომპანიის შემოსვლას. გასაგებია, ანუ და ძალიან ღრმად რომ არ შევჭოთ ამ საკითხებში, რამდენიმე საკითხია, რომელზეც ალბათ რომლის მიმართაც განსაკუთრებული ინტერესი აქვს მოსახლეობას. პირველ რიგში ეს არის სამთავრობო ხარჯები და ინფლაცია, ანუ რა კავშირშია ერთმანეთთან ეს ორი საკითხი და რამდენად სწორად განკარგავს მთავრობა დღეს ხარჯებს? რამდენად ახდენს ეს განკარგვა თავის მხრივ ზეგავლენას პროდუქციის გაძვირებაზე? შეგახსენოთ, რომ ალბათ შემოდგომაზე ნოემბრის დასაწყისში ფინანსთა მინისტრმა განაცხადა განცხადება, რომ ხაზინაში დაახლოებით მილიარდი ლარი გვაქვსო ანგარიშზე. რაც ჩემი აზრით იმის მანიშნებელი იყო, რომ ფინანსთა სამინისტრო მიხვდა, რომ ამ მილიარდი ლარის დახარჯვა იქნებოდა საზიანო ქვეყანაში მაკროეკონომიკური სტაბილურობისათვის, ამიტომ ის შეეცადა. თუმცა, ნუ სამწუხაროდ
როგორც ჩანს ამ შეკავებამ, ამ თანხის და არ დახარჯვამ ვეღარ უშველა სიტუაციას და ინფლაცია გაცდა 10%-იან ანუ ორ ნიშნამაჩვენებელზეა. თავისთავად ცხადია, როდესაც ქვეყნის ბიუჯეტი არის დეფიციტური, ანუ როცა ბიუჯეტის შემოსავლები უფრო ცოტაა, ვიდრე ბიუჯეტი ფულს ხარჯავს, ეს ყოველთვის ინფლაციის ასე ვთქვათ, მასტიმულირებელი შეიძლება გახდეს, ანუ თავრობა თუ ბევრ ფულს ხარჯავს, ასეა ჩვენთან. საქართველოს ბიუჯეტი არის დეფიციტური. დეფიციტის რაღაცა ნაწილი იფარება უცხოური დახმარებებით, გრანტებით და ასე შემდეგ, ან სესხებით და ეს ნაკლებად ინფლაციურია, თუმცა რაღაცა ნაწილი, მეორე ნაწილი იფარება სახაზინო ვალდებულებით. ანუ ინფლაციას იწვევს სამთავრო არასწორი ხარჯები. მათ შორის არასწორი. პრეზიდენტმა უკვე კარგახანია, დეკემბრის შუა რიცხვებში იყო ეს, როდესაც მთავრობას დაავალა ანტიკრიზისული პროგრამის შემუშავება და ამისთვის ორი კვირა მისცა. თუმცა ამის შემდეგ რა მოხდა, ჩემთვის პირადად უცნობია. თქვენ თუ ხარმეც არ მაქვს ეს ინფორმაცია, რამდენიმე დღის წინ იყო ინფორმაცია, რომ ასეთი დოკუმენტი ჯერჯერობით არ არსებობს, თუმცა მე ვერ გეტყვით თავრობას აქვს თუ არა ეს შემუშავებული. ჩემი აზრით თავრობამ და ეროვნულმა ბანკმა ასეთი დოკუმენტი ერთობლივად უნდა შეემუშავონ, ვინაიდან საქართველოში მაინც ინფლაციაზე პასუხისმგებელი კანონმდებლობით არის ეროვნული ბანკი. და რა უნდა გააკეთონ ამისთვის? ანუ ეროვნულმა ბანკმა რა ღონისძიებები უნდა ჩაატაროს იმისთვის, რომ ინფლაცია შეჩერდეს? სხვა შორის ეროვნული ბანკისავე პროგნოზით 2011 წლის პირველ მეორე კვარტალში ინფლაცია ჯერ 9.8%, შემდეგ კი 8.4%-ით შემცირდება. ანუ რის ნიადაგზე აკეთებენ ასეთ პროგნოზს? რა ღონისძიება უნდა ჩაატარონ? ერთ-ერთი სერიოზული ხარვეზი, რომელიც ჩვენს მაკროეკონომიკურ პოლიტიკას გააჩნია და ეს ეხება როგორც მონეტარულ პოლიტიკას, ისე ფისკალურ პოლიტიკას, ეს არის, რომ არასრულყოფილი პროგნოზების შესაძლებლობა, ანუ პროგნოზები ყოველთვის არ ამართლებს და ამის მაჩვენებელი არის თუნდაც ის, რომ დეკემბერში ეროვნული ბანკი ამბობდა, რომ წლიური ინფლაცია 10% პარამეტრში იქნებოდა, ახლა დიდად არ არის განსხვავება. რა რატომ ხდება ეს საცდენა? თუ ინფლაცია არის თუნდაც რაღაც პროცენტით ეროვნული ბანკის ნებაზე დამოკიდებული, ანუ თუ მათ აქვთ იმის ბერკეტები, რომ შეაჩერონ ინფლაცია. საქართველოში ინფლაცია გარდა იმ ფაქტორებისა, რომელზეც ჩვენ ახლა ვისაუბრებთ, კიდევ დამოკიდებულია გაცვლით კურსზე. ვინაიდან ჩვენი მოხმარება ძირითადად არის იმპორტ ორიენტირებული, იმპორტის ფასი დაფიქსირებულია დოლარში, დოლარის კურსის ცვალებადობა და მე მინდა შეგახსენოთ, რომ უკანასკნელი ერთი თვის განმავლობაში დაახლოებით 4-5 პუნქტით გაიზარდა დოლარის ფასი. 4-5 პუნქტით გაზრდილმა ფასმა ისეთი დიდი ნახტომი ფასებში არ უნდა გამოიწვიოს, მაგრამ ეს იწვევს მოლოდინს ინფლაციურს და უკვე ვთქვი, რომ მეწარმეები უფრო მეტად თადარიგს იჭერენ, უფრო მეტი გაძვირების საწინააღმდეგოდ და ისინი ცდილობენ, რომ კიდევ უფრო მეტად გააძვირონ პროდუქცია, რათა მომავალში შეძლონ ამ ანაგები თანხით შესაბამისი რაოდენობის დოლარი იყიდონ და მერე მსოფლიო ბაზარზე ისედაც გაძვირებული პროდუქცია შეიძინონ. ამდენად გაცვლითი კურსი, მეორე მიმოქცევაში არსებული ფულის რაოდენობა, მე დღეს ნახე ეროვნული ბანკის ინფორმაცია, სამწუხაროდ არ არის მთელი წლის. ჭარბი რაოდენობა ფულის ემისია ხდება. სხვადასხვა კატეგორიის ფულის მასა არსებობს, აგრეგატები და ისინი წლის განმავლობაში 15-დან 25%-ამდე მოცულობით არის გაზრდილი. ანუ რაღაცა კატეგორია დავუშვათ, M0-ი ქვია, ვიწრო ფული, ეროვნული ვალუტა არის გაზრდილი დაახლოებით 14%-ით, ფართე ფული არის 26%-ით მიმოქცევაში არსებული გაზრდილი. ანუ უფრო მეტი ფულია მიმოქცევაში, ეს არის ნოემბრის ჩათვლით, მე სამწუხაროდ დეკემბრის ინფორმაცია დღეს ვერ მოვიძიე. ანუ არარეალურად მიგაჩნიათ ეს პროგნოზი ეროვნული ბანკის, რომ ისინი მოახერხებენ ინფლაციის შემცირებას? მე გეტყვით ერთ რამეს, მე არ ვიცი ეს მოხერხდება თუ არა ამის გაკეთება, მაგრამ თუ საქართველოში ინფლაციის მაჩვენებელი ისევ დაფიქსირდა ორ ნიშნა მაჩვენებელზე, ეს ისედაც ყიფე მაკროეკონომიკურ სტაბილურობას ძალიან სერიოზულ გამოცდის წინაშე დააყენებს და შესაძლებელია ქვეყანა აღმოჩნდეს ჰიპერინფლაციურ სპირალში ჩართული, ამიტომ თავრობამაც ეროვნულმა ბანკმაც ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რათა მოახერხოს და ინფლაცია ჯერ ერთ ნიშნა მაჩვენებელზე დაიყვანოს, რომლის პროგნოზიც არსებობს, ხოლო შემდეგ ის კიდევ უფრო შემციროს. და აი, როდესაც ეროვნული ბანკი საუბრობს იმაზე, რომ ისინი მოახერხებენ ინფლაციის შემცირებას, რა იგულისხმება ამაში? მოსახლეობას ალბათ აინტერესებს. ამ შემთხვევაში გაიაფდება ის ფასები, რაც უკვე გაძვირდა? ინფლაციის შემცირება ნიშნავს, რომ გაძვირდება, მაგრამ უფრო ნაკლები ტემპით. ანუ ნაკლები პროცენტით. კი. თქვენი პროგნოზი მაშინ დაიაფება დეფლაცია და ნუ დეფლაცია ჩვენ გვქონდა, მეკითხარით,
2009 წელს და დეფლაციას თან დაერთო ეკონომიკური შემცირება, ანუ დეფლაციაც კარგი არ არის, თავის თავად ხდება. ღრმა კრიზისის დროს სწორედ დეფლაცია ხდება ხოლმე ეკონომიკაში. კარგით, მაშინ თქვენი პროგნოზით როგორ იქნება 2011 წელი? Ძალიან რთულია პროგნოზების გაკეთება, მით უმეტეს რომ მე ის ინფორმაცია არ მაქვს, რომელიც აქვს ან ეროვნულ ბანკს, ან ფინანსთა სამინისტროს. მე ვფიქრობ, რომ წლის პირველი ნახევარი იქნება ძალიან ძიმე, ვინაიდან გარე შოკებისადმი ჩვენი ქვეყნის მედეგობა არის ძალიან დაბალი და ახალ მოსავლამდე ყოველ შემთხვევაში ვიდრე არ გაიზრდება მიწოდება მსოფლიო ბაზარზე ხორბლის, შაქრის და ასე შემდეგ, ველოდოთ რომ მსოფლიო ბაზარზე რაღაცა გაიაფდება, ამისი ტენდენცია არ ჩანს. ანუ ახალ მოსავლამდე მაინც გაძვირების ტენდენცია შენარჩუნდება. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მთავრობა დაიწყებს სწორად განკარგვას ხარჯების, ანუ არის თუ არა იმის საშუალება, რომ რაღაცნაირად ამ საგარეო პროცესებს წინ აღუდგეთ და მართლა შეჩერდეს იმ კურსთან მიმართებაში? თუ რეალურად კამრების შემოჭერაზე ვისაუბრებთ. თუ კი კურსთან მიმართებაში და უბრალოდ გაცვლით კურსთან მიმართებაში იქნება ოპტიმალური გადაწყვეტილებები მიღებული, ამასაც ორი მხარე აქვს. თუ კი დაუშვათ გავაიაფებთ იმპორტს, ეს გააძვირებს ექსპორტს და ეს კიდევ ძიმე მდგომარეობაში ჩააგდებს ქვეყნის ეკონომიკას. ანუ აქაც დანის პირზე უნდა გაიაროს ხელისუფლებამ. ეს ერთი. მეორე, თუ კი მიმოქცევაში ფულის რაოდენობა არ გაიზრდება და მესამე, ბიუჯეტის დეფიციტის მინიმიზირება უნდა მოხდეს, ანუ მთავრობამ არ უნდა დახარჯოს. არის ამის ნება თქვენი აზრით? ყოველ შემთხვევაში მე დაველოდები იმ დოკუმენტს, რომლის შექმნას პრეზიდენტმა დაავალა მთავრობას და იქ გამოჩნდება არის თუ არა ამის ნება. მე კიდევ ერთხელ სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, თუ საქართველო ვერ მოერია ინფლაციას, ინფლაცია მოერევა საქართველოს. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ნოდარ ხადური. მე დღეს ამ იდგემშვიდობებით ხვალაცაძე ისევ შევხვდებით ერთმანეთს.